პირველ რიგში საქართველოსი გამოხმაურება რაც არის, არის სახალხო უდიდესი სოლიდარობა და ეს კარგია და ბუნებრივია და სხვანაირად ვერც იქნებოდა მაშინ, როცა ესეთი ახლო არის ჩვენთვის ის, რასაც ისინი გადიან და მეორე ის, რომ ის თუ როგორ გადაწყდება მოვლენები უკრაინაში განაპირობებს იმას ჩვენსად ვიქნებით. კარგი იქნებოდა, რომ როგორც სახელმწიფოს ყოლოდა ისეთი პოლიტიკური სახეები და ლიდერები, რომლებიც მეტ ინიციატივას გამოიჩენდნენ და ამ პოლიტიკურ რეალობაში, სადაც დასავლეთი მთლიანად ერთიანდება ამ პრობლემის გარშემო, ჩვენც ჩვენი გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან დავიკავებდით საპატიო და მნიშვნელოვან ადგილს და ამას ბრძოლაში ამ ფორმით ჩავერთვებოდით, თუმცა სამწუხაროა, რომ ეს ასე ვერ არის, ეს ასე ვერ არის უგუნურების გამო, თუ უძლურების გამო, თუ განზრახ ბოროტების გამო, არ ვიცი, მაგრამ სამწუხაროა. თუმცა ამის ფონზე კიდევ მადლობა იმ ადამიანებს, რომლებიც სოლიდარობის გამოხატვით და აქტიურობით და სამოქალაქო აქტიურობით და რამოდენიმე პოლიტიკურ ლიდერს, ვთქვათ, ჩვენს პრეზიდენტს, რომლებმაც დააფიქსირეს ახალს პოზიციები მკაფიოდ, კიდევ რაღაცა სახე გვაქვს. თუმცა მე ძალიან მესმის, რომ თუნდაც უკრაინის პოლიტიკური ლიდერები იმედგაცრუებულები არიან და ჩვენი დიდი სირცხვილია ეს ყველაფერი. ამ ვითარებაში, როცა მართლა ასეთი მნიშვნელოვანი რაღაც ხდება, რომ ესე ახლოს არის ჩვენთან, ამ ამბის დანახვა უკვე შიდა პროპაგანდისტული ლინზიდან არაადეკვატური ხდება და ამიტომ ჩემთვის ტელევიზიების ყურება კიდევ უფრო რთული გახდა ახლა, ვიდრე აქამდე იყო, როგორც ოპოზიციური სამთავრობოს ისედაც დიდი ხანი არ უყურებ, მაგრამ კარგი იქნებოდა, რომ რაღაცა დისტანცია და ბალანსი დაგვეცვა და ის გაგვეხსენებინა ყოველთვის, რომ ეს ომი რეალურია, ხდება უკრაინაში და ჩვენ გვაქვს ამაში როლი, მაგრამ არა ერთმანეთთან რაღაცების გარჩევაში, არამედ ერთიანობაში და სოლიდარობაში და ბევრ სხვა ამბავში, იმიტომ რომ ამ ომს ექნება უდიდესი ტრავმატული შედეგები, რასაც მერე წლები და მაწლეულები ერთად მოგვიწევს, რომ გადავხარშოთ, ვატაროთ ჩვენ უკრაინელები, ევროპელები და სამეზობლო მთლიანად. ამიტომ რთული პროცესი იქნება და დიდი მოთმინება გჭირდება ყველას და სოლიდარობა და იმის გაგება, რომ რაღაც ბრძოლებში ერთნი ვართ.